მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითის დასტა, ესეთი დასტა, ლოს კარაბეოს გამოშვება და მეორე წრიული ტარო. ეს ასევე ლოს კარაბეოს რედაქციით გამოშვებული. Ესე იგი, ახალი დღე. Ჩანაფიქრებთან ერთად, დღის გეგმები, დღის იღბალი. Ვნახოთ, ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია აქვს ტაროს. Ის რაც უნდა იცოდეთ თქვენ და არ იცით, მაგრამ ამ დროს იცის ტარო. Ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. დღის ინფორმაცია, დღის პროგნოზი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ძალიან გამოგვადგეთ ეს ინფორმაცია. Ვნახოთ. Ახალი დღე ჩანაფიქრებთან ერთად, დღის გეგმები, დღის იღბალი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დაისმევა 6 შეკითხვა. 6 პოზიციად გაიშლება ტარო. პირველი. თქვენ იღბლიანი. როგორ ხედავთ ტარო? თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? თქვენ იღბლიანი. მეორე. დღე თქვენთან მიმართებაში. დღის იღბლიანობა. Ai hoit pe un home, rai iguliani dregami tenda. Fnahotaba, ramdina diguliani dregneba. Dremandeli dre. Mesa me, drispirveli nahivari. Rugori ikneba, drispirveli nahivari, diti ikneba, arsanishnavi. Ezeg dilidan sam saatamde. Rasat gegmaft, aiam perioci dilidan sam saatamde. Rasat gegmaft. Rugori ari marteba, e situația, e activoba, e procesi. მეოთხე დღის მეორე ნახევარი. დღის მეორე ნახევარი 3 საათიდან საღამოს 9 საათამდე. 3 საათიდან საღამოს 9 საათამდე. მეხუთე დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. ჩანაფიქრის სირთულე და წყალქვეშა დინებები რა უშლის ხელს? Რა შეუშლის აუშვათ ხელს აი ამ ჩანაფიქრს რომ იცოდეთ. Და მეექვსე, დღის ბოლო, თქვენი კმაყოფილება ამ დღით. დღის ბოლო. პირველი. თქვენ იღბლიანი. როგორ ხედავთ ტარო თქვენ იღბლიანს? Იცით რა არის, მინდა გითხრათ რომ მარტო თქვენ რომ იყოთ, მარტო თქვენ ნაგლებად იქნებოდით იღბლიანი, მაგრამ ვიღაცა გეხმარებათ. ვიღაცის დახმარებით ხართ უფრო იღბლიანი, უფრო მეტი შანსი გაქვთ რომ აი გახვიდეთ გამარჯვების გზაზე, ვიღაცასთან ერთად, დახმარებით. ვანახოთ მეორე, დღე თქვენთან მიმართებაში, დღის იღბლიანობა. დღის იღბლიანობა, თქვენი დასახული მიზანი, რომლის იმედიც გაქვთ დღევანდელ დღეს, რომლის იმედიც გაქვთ დღევანდელ დღეს, ვნახოთ აბა. ესე იგი, ნახეთ, პერსპექტივა, ასრულების პერსპექტივა გაქვთ. იმედიანი დღე გაქვთ და მიზნის მიღწევა. Biznis მიღწევა ჩანს. მაგრამ არ დაგავიწყდეთ რომ რაღაცა საქმე გაქვთ მოსათავებელი, რაღაცა საქმე გაქვთ მისაყვანი ბოლომდე. Ასე რომ ის გაითვალისწინეთ. Დღის პირველი, ხო, ესე იგი, აქ სად ვართ? Შემდეგ. Დღის პირველ ნახევარში, ხო, დღის პირველ ნახევარში ასეთი დღე თქვენთან მიმართებაში, დღის იღბლიანობა იქნება აი ასეთ, იღბლიანი, პერსპექტივა, მიზნის მიღწევა. მესამე, დღის პირველი ნახევარი 3 საათამდე. დღის პირველი ნახევარი 3 საათამდე. რაღაცის მოლოდინში ხართ, იცით? მოლოდინში ხართ, რომ მიიღებთ პასუხს. აი დღის პირველ ნახევარში ცოტა რაღაც გაძნელებულია. დღის პირველ ნახევარში ეს უფრო არის მოლოდინის რეჟიმი. და დღის მეორე ნახევარი აბა ნახოთ და შევადაროთ. აი, ნახეთ,
დღის პირველი ნახევარი არის მოლოდინის რეჟიმი და დღის მეორე ნახევარი უკვე რო დაიძრება ეს პროცესი, ეს მოლოდინი და გაიხსნება რაღაცა კვანძი და თქვენი კმაყოფილებაც ჩანს. Თქვენი კმაყოფილება, ანუ ისეთი კმაყოფილება, რომ აი ამ საქმით, ამ თქვენი რაღაცა ჩანაფიქრით, ახალი გზა იხსნება. Ახალი, ახალი არხი თუ გინდათ, ახალი კვალი, აი რო გაკვალავენ ხოლმე გზას, აი რაღაც აი ესეთი. Მეხუთე, დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Დღის პირველ ნახევარში ხართ ძალიან დაძაბული და საერთოდ ეს დღეები იყავით დაძაბული, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ელოდებოდით, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა შეიცვალოს. მეხუთე, დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა, ჩანაფიქრის სირთულე. კი, ნამდვილად, ნამდვილად იყო სირთულე და არის სირთულე და წყალქვეშა დინებები. Ვნახოთ აბა, შევეკითხოთ წრიულ ტაროს. Იცით კიდევ სად მინდა შევეკითხო? Აი აქ მინდა შევეკითხო. Მეორე, დღე თქვენთან მიმართებაში, დღის იღბლიანობასთან მინდა ჩავეკითხო აი ამ წრიული ტაროთი. Დღის იღბლიანობაზე. Ძნელი ასაც შეხია ეს, ძნელი ასარებია ეს დასთა, იმიტომ რომ რგვალია და აგებით გორავს ეს არკანები. Ესე იგი, მეორე, დღე თქვენთან მიმართებაში, დღის იღბლიანობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. დღის იღბლიანობა. Ეხლა ნახეთ რა ხდება დღის იღბლიანობასთან დაკავშირებით. Რაც არის დასამთავრებელი, ის დამთავრდება. Თქვენ ელოდებით რაღაცის დასრულებას. Ეს დასრულდება. Ეს არის უსიამოვნება, უყურადღებობა თუ რაც არის. Ვინმეს მხრიდან თუ რაღაცის მხრიდან ეს მთავრდება და წარსულში გადადის. Შემდეგ მეორე ნახეთ, მომავლიდან მოდის დიდი სიხარული. Სხვათა შორის ეს აი ამ პატარა დასტაში წამოვიდა, ნახეთ, აი ორი ერთნაირი არკანი ამოვიდა. მომავლიდან მოდის დიდი სიხარული თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. მესამე, დღის პირველი ნახევარი, 3 საათამდე, აბა ვნახოთ 3 საათამდე როგორ ხედავს წრიული ტარო. 3 საათ ნახევარი, ისა 3 საათ, 3 საათამდე როგორ ხედავს დღის პირველი ნახევარი. დღის პირველი ნახევარი, აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Რაღაცას ითხოვს სამართლიანობა, რაღაცა უნდა დადგეს თქვენ ცხოვრებაში. ეს არის მოლოდინი თუ აი რაღაცას იმსახურებთ. აბა ახლა ჩავეკითხოთ ამას, რას იმსახურებთ თქვენ? Რა არის ეს? Რას იმსახურებთ? Ცით რაღაცა ძველი. ძველი მიდის წარსულში. Კი ბატონო, ძველი რაღაცა მткиვნეული, რას თქვენ აი მაჯლაჯუნასავით გაწვათ, გაწვებოდათ კისერზე. Ეს იყო ტვირთი, ემოციური ტვირთი, გესმით? Ეს იყო ფიქრიანი ტვირთი. Აბა ვნახოთ შემდეგ. ესე იგი, მესამე, დღის პირველი ნახევარი, 3 საათ, 3 საათამდე. 3 საათამდე, რაც დაკავშირებულია მამაკაცთან. Ეს არის დაკავშირებული მამაკაცთან. Აი ეს რაღაცა ტვირთი, თქვენი ფიქრები, თქვენი დეპრესია, თქვენი სტრესი. სავარაუდოდ ეს რაღაც გრძნობებთან არის დაკავშირებული ეს არკანი. მეოთხე ვნახოთ, დღის მეორე ნახევარი, 3-დან 9 საათამდე. 3-დან 9 საათამდე. Აი ხო გეუნებით, დღის მეორე ნახევარი იქნება რაღაც თქვენი ბედნიერების მომტანი. Თქვენ რაღაცა მოდის თქვენ ცხოვრებაში, ბედნიერება და სხვათა შორის, ეს შეიძლება იყოს პიროვნება, მონეტების მეფე, ან შეიძლება იყოს რაღაცა აღზევება, არ ვიცი, ფინანსური დაწინაურება, სამსახური თუ რაღაც ძალიან ძალიან რაღაცა კარგი ინფორმაცია. დღის მეორე ნახევარი და პირველი ნახევარი ცოტა იყოს დათგომულობა და მოლოდინის რეჟიმი. ნეტა როგორ იქნება, რანაირად იქნება თქვენ სავსე გითხებით, მაგრამ 3 საათის მერე ხდება აი რადიკალურად იცვლება ყველაფერი, მოვლენები. მეხუთე, დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. ჩანაფიქრის სირთულე.
ბატონო, ასრულების პერსპექტივა არის ღვთის მადლი. დღის ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა არის, ეს არის ღვთის მადლი. Არის პერსპექტივა თქვენი ჩანაფიქრის ასრულების. Da, răcirea, ceana picris sirtule, zătmau dar tuli, oim doar chansac, sirtule bici, au căzut din ei bici camuțe. Da, meușe, dris bolo. Da, cu ce ertă de tiargani, dris bolo. Tcuenic ma copileba. Ramdinat ma copile icne bici, ai. Trevandeli dris bolo. Tcuen răsăt ce icmau de trevandel dris. Ici trăris, es araris, erti trăis chana picri. Es aris, ramdeni metrișil, bat vebi chana picri. Trumt cuven, apirept, trevandel trăis, ai ragatis gan xortiile bas. Ragatsa apirept, silba vigatsa san saubar apirept, vigatsa san dala parake bas apirept. Moglet ragatsa unda gadats ktes trevandel trăis. Trăis bolos, cuvenic magopile bat chans ai aseti. Kamarjebuli, zis energia romelits. Nu mi-s gareșe, rovera pe reverso, schohtevit, da, amitom, zis energia stanaris, gaitive puli, ai sargani, tavisi gamarjuvit, tavisi energie ulobit, tavisi energetic ulobit. Da, vnahotabac reulit arosgan, da, matebiti argani rogori kneba, tkvenik magopileba, tkvenik magopileba, ho, rogor sačukars, ai. Ise მიიღებთ სამყაროდან აი რაღაც აი ამ ამბავს იცით ეს იქნება დღის საჩუქარი აი ძალიან გაგიხარდებათ ძალიან ეს იქნება ფინანსური საჩუქარი თუ შეიძლება ადამიანისგან იყოს რაღაცა დიდი სიხარული შეიძლება სიტუაციაც იყოს მოკლედ დღის ბოლოს დღის მეორე ნახევარიდან რო დაიწყება აი ეს ბედნიერება და ეს შემოსვლა ეს რაღაცა კარგი პოზიტიური რაღაც ამბის და აი დღის ბოლომდე იქნებით კმაყოფილი და დღის ბოლოს უკვე კმაყოფილი იქნებით საბოლოოდ, აი მიღებული შედეგით. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე ახალი დღე ჩანაფიქრებთან ერთად, დღის გეგმები, დღის იღბალი. Აქედან შემიძლია ამოვიღო აი ეს არგანი და ეს ai nahet, ai sami, e guliani arganit, când tu ești cutis madli, romelic modis, când ta, monete vismepe, ta ești cani, titi uzumu siharul. Tu ginda ta scrinete, argane bisami, argane rugos programa, ise, și ai nahet mobilurși. Trevandeli tristuis. Didi mădlubă rom iigavit cem tăi nărta, didi mădlubă rom mi-i smine tăi mi-guvet. Tkveni popebodit taro sarxe, romuzetăs tkveni tu-i skajșala sajarot taro, aze temaze. Tkis ahali dghe, čana pikrep, tkveni čana pikrep tăi nărtat, tkis gegmebi, tkis iigbali. Tkveni eri tkis iigbali gavt, ohot, arșe gășinde tkis biruri nahevari, cota ikneba, tkveni pikrian de molodinis regimii, იმიტომ რაღაცას ელოდებით და აი ეს რაღაცა სიახლე დღის მეორე ნახევარში აი როგორ გაიხსნება იცი როგორც აი ნაკადულის ნაკადი რაღაცა იმ დინარის ნაკადი რო აი ესე შემოვა შემოარღვევს რაღაცა ესე დღის აი ამ დაარღვევს აი ამ დათრკუნულობას თქვენს მოლოდინის რეჟიმში ყოფნას და გაიცინებთ და პოზიტივი მოგეფინებათ პოზიტიური ენერგიები ai ce mă cargo? Tris informația. Rasa asta cu un elodebit trevandeli tris gane. Didi mă adlubă rom iigavit cem tăi nărtat. Didi mă adlubă rom ismendit. Cu un tris gaișala taro Rider Waite-is uri sahlobis taro. Erti ai aseti. Da meore gi triuli taro. Upro gapartolebuli informațiit. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის. Ტაროს მიმართ. ჩემთვისაც კარგია, რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ რომ მქონდეს ესე ხალისი რომ თქვენთვის გავშალო ტარო სხვადასხვა თემებზე. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მე სიამოვნებას მგვრის.
tu vihața sta vihmare pirat knaun dese, zalia mihmare, miharia me, da, siamuleps, da, motivația e tiat magat, izate pe ce mșia e halisi. Am avut ceva de video epis, chat era. Vizați personalul at moge surubat, dar o scașla, și ghidzilia ta miricot, ce-mi dec numer se, hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami. Vime urep, hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami. Da mirike, da mi mesiget, da od kod rosati, da tkven tu izgavšalot, daro, tkven sa ve šekit hrepse. Tkven sa ve da sa helibul temaze. WhatsApp și Viber și Messenger și șegizlet momțerut, da da mirecut. Mi da vizurut ceam tăluba, bednireba, gargat opna hutis parveluba, da țarma de buli trec conodet, da bednirebis momtani trec conodet. Mă mă vă